მოგესალმებით. მე ვარ ნინი სიჭინავა, 13 წლის, სენაკის მესამე საჯარო სკოლიდან. რომელსაგან მიყვარს ყველაზე? ქართული ლიტერატურა, მათემატიკა. და რა ნიშნებზე სწავლობ? ვცდილობ რომ მათემზე ვისწავლო და გავს კიდევაც. ვიგინდა რომ გამოვიდე. პროფესია ჯერ არ მაქვს შერჩეული, მაგრამ ვფიქრობ რომ მუსიკას გავყვები. აა ძალიან კარგი. რა არის შენი ჰობი? ჩემი ჰობი არის კითხვა, ცეკვა და სიმღერა. თავისუფალ დროს ასაკეთებ? თავისუფალ დროს ვუყურებ ფილმებს, ვატარებ დროს მეგობრებთან ერთად და კითხულობ წიგნებს. დედას თუ ეხმარები სახლში? კი, ვცდილობ. ფესტივალში პირველად იღებ მონაწილეობას? კი. და რა იმედები გაქვს? მინდა რომ ძალიან კარგად წარმოადგინო ჩემი თავი. ძალიან დიდი მადლობა და წარმატებებს გისურვებ. მადლობა.